გამარჯობათ, ხალხნო. მე პლასტექსა კოკა და მიშიკო ვართ. 1973 USD გვაქვს და კაროჩე, პირველი იწყოს პლასტექსა. What you need to open? ნამდვილად ჩემი საყვარელი. მიდი, დავაი. მიმიშვი. ეს რა საყვარელია? ეგ არა, რაც кейსი ოღონდ დაბუსტული. რაც кейსი ჯესტერი. დავაი. ოპო. რამდენი? აა, არა, აქ ფასი ბიჭო, ხო და. აბა სამი გავუხსნათ ერთი. რაღაცა კარგად წამოვიდა. კოიო, წავა რა. ა? ნუ ითავისი ის ამოიღო, რაც თავარია. აი მოდი ერთი, ეს მაინტერესებს რა. რაც ძალიან მომეწონა. ერთი ცალი ღირს. ერა. ეს არაფერი არ აღირება. 8 დოლარი გავყიდოთ. ესა კოკა. საფილოსფერი რო აი მაგის ეს. ჯესტერი. კოკა, რაც ხარ ის დააგდო მე მგონი. ვახ, გადარჩი. მიშა. იცი რომელი გახსენი? მაიცა. აა, ჩამოსკროლო და შენისკენ. აგებ თებიანი როა მარჯვნივ. ეს? ხო. დავაი. და 2x-ზე გააკეთე. აა, 2x-ზე რო გავუშვა დაბუსტული? აჰა. ხო. პრინციპი ნორმალურია. გააჩნია რა ღირს, ეხლა არ ვიცი რა ღირს. ხო, არა, ამ პრინციპს არ უვარდება. მაგრამ უფრო წვირი ღირდა პლასტექს, არა? მე მგონი, როგორც მახსოვს. მოდი ერთი ეს ვნახოთ ჯესტერით სამი ცალი. თქვენი მაგამდე მოიფიქრეთ. ო, კარგი. ცუდი. ვაიმე რა? პლასტექს. ბიტლს ქარედი გახდა 415? პლასტექს ეს უამრავი მქონდა. რამე იკრაფტება ბიჭო? შეიძლება იკრაფტება რაღაცა ძალიან კაი, ხო? ბიტლს ქარედი ბიჭო. და ფექტორინი რა ღირს, ნუ გადამრევ. რაღაცა არეულია ბიჭო. ამას უყურე ფასს. ხალხო, რატო ღირს ეს ფასი? ხო არ იცით? კომენტარებში დაგვიწერეთ თუ იცით რა ხდება, რატო ღირს ეგ ფასი? რაღაცა მე მგონია რომ არასწორად არის. დავაი, ბიჭებო. გვეშებერეთ. კვატი როა დაბლა. დაბლა რო კვატი, აი ეგ. დავაი. ჩემნაირი როა დაბლაო კოკამ. და მეც ეგრევე გავუხსენი რა. გვერდზე რაც იყო, ეგ კაი იყო, პლასტექს. ის 100 დოლარიანი кейსი აღარაა, ლუქსორიუსი თუ რაღაც. როგორ არა კაცო? ო, გუშ. წინაზე გავხსენეთ. აი ეს. დავაი, გავხსნათ სამი. მიშა, შენ მოიფიქრე მაგამდე ძამიკელა. მე თუ ხუთს არ დავხსენე. სტრიმები რო ხდება ზევით? და ყველაზე ცუდი პრინც სტრიმი დაგვიგდო. ყველაზე ცუდი პრინც სტრიმი დააგდო სოჭი. კაი, მოდი ესე გავაკეთოთ. არა. ეს არ მოგვეწონა. კარგი. დავაი. 2x-ზე მითხარით, აჰა და საით. მარცხნივ თუ მარჯვნივ? მარცხნივ. საღოლ მიშა, კაი იყო. თამაში. უნდა მეთქვა დატოვა მეთქი არა და. მარცხნივ თუ მარჯვნივ? ეს მარცხნივ, ხარი მარცხნივ. საღოლ ცოცა? შეგძლებია. კიდე მარცხნივ. კიდე მარცხნივ ათამაშებს ჩემი აზრით. ო, ეს უკვე განაცხადია. პასტიკ, შემიძლია გადაგიცვალო რამდენზეც გინდა. არა. ერთნახევარი მარცხნივ. გაჩერე რა. კაი. ეხა არის, ეხა მარცხნივ თუ არის. ეს უნდა გაუშვათ. არა, ვერ ვიზავთ მაგ ფაქტს. და მოდი ერთი აი ეს გაუხსნათ. ჩესტერეთი. არა. 10 ცენტიანი დაგვიგდო. გავარტყი? მოდი აბა ერთი ესეც შევკლასოთ. ფულსთით 3 ცალი. იქნებ გაისროლს რაიმე. გთხო! მეთქი დააგდო. ეგ რო დავარდნილიყო რა არის ეგ? ყველაზე კაი სკინი რაც არის მაგ ყუთში იმეებისგან რომელიმეს მოგცემდა. ბალანსს რო შევხედოთ რა. თქვენ დაადრევი რამე სასწრაფოდ. X-ray წითელია, მაგრამ რაღაც წითელია. Upgrade 5x. X-ray $2 ღირდა და 120 გახდა. დავაგდე? შენი. კაი, არა უშავს. არა უშავს. 3 ცალი. ეს მინდა რა. ვა, ეს არ მომეწონა ახლა. ეს cold blooded-ი ძვირი ღირს, ხო მე მგონი? არა. დავაგდე ბიჭო. 10x ჩავარტყი. აი ხა დონე ვარ თუ გავაკეთე ეს ყველაფერი. აი ხლა ვარ high level performance. არა, ვერა. იდი რა. ვერა, ვერ ვიკადრე. კაი, მითხარით აბა. რა გაგიხარდება ცულო გულო? დიდ ბიუჯეტში ვერ ვართ, მაგრამ აი აქედან ნაარჩიეთ რა და ჯესტერი ვთხაროთ. აი არ კრაიდერის ხათრით პლასტექს აგერ ეს გავხსნათ რაღაცა. მიდი რა. აი ბიჭო, რა იყო, რა ნახე? ეს არ მინდა რაღაც არ მომწონს ეს. არ მინდა სტიმპანკო. ოხ, ჩემი რო იყო ძმა. იმდენი არ გვაქვს ძამ. აი ეს მომეწონა რა. ზუსტად დაგვიჯდა ბალანსში. მაგრამ ჩვენ ვერ დავუჯექით. ვინც აგენი. უი! შეგახსენებთ, რომ ჩვენ აქ რაღაცეებს წათამაშებები ხდება. 5-ში თუ შეიტანთ 5-ს 140-იანი არის, თუ შეიტანთ 15-ს 758-იანი ბათერფლაი ულტრავიოლეტი, 10-ზე 368. პრომო რა თქმა უნდა აკებსტარ. შეტანის დროს აკებსტარს წერთ პროსტა და სხვა არაფერი არა, ვაფშე საჭირო რა. წავედით შემდეგ ვიდეომდე, მადლობა ვინც უყურებთ ხოლმე ვიდეოებს ხალხო, დროებით.